Vidi, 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 v
Αργή, κομμάτι. Ούρα τρέβει, κουράζαρε. Τα πάρκα τα κάτω. Μίνι, μούρτα, μίκαλο, σάρτα, αρμίχο. Αράω, σάπα, αρμίχο. Άντρο, μίκο, σάρτα, αρμίχο. Μίκο, αρμίχο. Λούκα, άλλο τα ώρα, Λούκα. Είναι
Ah! Urmanita! Hey, Tati, Tina! Urmanita! Venga, vidi!
Luca! Va bene, va bene! Cabro, ya
გინდა მან. ეს მოვითხოვეთ და არ დახიე, მაშინ 5 მეტრი გადატვალი და და არ დახიე. ჩადი, მალე, მალე, ჩადი. ეგარი. ეგარი. ეგარი 3 მეტრიც არ იყო და არ იყოს, აღარ ვერ გავიდა. ჩანდრა, ბაბა. 5-5-ია რა. და წახავს. არა, უშა, დავა, დავა, მაგრამ ის მოიგიფტენო. Saba! ძალიან უკანა ხარ, ბაყი. ისაბა.
გუშ ეგ ჩვენი ბურთია ბურთები სად არის რა წემა რამდენი ბურთი იყო უნდა დაუდებდები შედია ეგა მოიდა ამა მეუბნიდა სამა იცაბა გაბრო მოიცი არ მიხმარე ნახე სამი ერთი არიან გაბრიელ და რახმარები აი ბიჭი Saba, saba. Saba, ahí para.
აი დაუჩი მოიცა ყაზა აჩერებულები არიან ყაზა უკა უკა ხარ იგუშ იგუშ მოდი გარდაში დიოს მაგივ დიო მოდი ჩერტა ლუისა ნიკო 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 იგიდან ი გარდაში ლუკა ყურადღები ლუკა ეს ასითაო კოდო ყურადღები
მიდი სრაფა დამოიწე. ერე მოსა ისა დააპაუზე რა, მოდრე ვაიკარგო. და ერთი ორი. ო, აბარა! მიდი მასე მანდახა. მიდი. მოსე ხო გითხარი, დააპაუზე მე. შენ დაასგვია ყაზარ. ო, მიდი. ეგარი. ოჩა, მიდია, იუანე. გამოშალე, გამოშალე, კოლო, სრაფა, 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 სრაფა. აი, და ახტა. მიდი. იო, გეგა სათილას ითამაშა. ხაზა? გეგა. ვარ დაიღალე. იო. მიდი, ამი ჩაი, აი, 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 ხალხია! ხალხი, მიიღოს მაგან. მიირბენს ახლა. ყურადღები. მანდარი მათე, ჩაკე ჯოხა, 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 ჯოხა. მოდი ორივე გიფრა. ლუკა. მიდი მათე. ჯოხა. ჩაუტე. ამარი მათე, ამარი. ო. ლუკა მოგოხარი. ბიჭო. ოსე, რაღაცო გაჩერდი. მოუტრიალდი, დაგურაძე. ანდარი საბა. აბა, აიგო, აიგო საბა. დაგურაძე. ბიჭო, ლუკა, გაგატატო. ოსე. აიგო რა იცად. ბიჭო, აკეთა დაუდე. მიდი მათე, მიდი. ოსე. იქის ვიტი. ფურთები უჭირა, ფურთი უჭირა. აბა რა არის ჯარიმა ვერ გავი. აი ბიჭი ხარ, აი ბიჭი ხარ. იო, შუაში იყავი, იო. არის კიდე 3 წუთი მათე, ვაღ დრო. ამიტომ კი ადამიანი ბძოლებს ბალონს. ლუკა, აი, შუაში, ივანე. ეგონს გამოუში. შეიძლება ეთქველები. ამდინარი მოსე. მიდი. მიდი. ჯა, მორჩა, საბა, ჯიგარი ხარ. დავლაგდი, ჯოხა, ო. შუაში, მიდი მოსე. ლუკა, სადი. ადარი, დაგურ არ მოატრიალო. არ მოატრიალო. ჯიგარი ხარ. დავაი მათე. გადავაქცე. ჯოხა, ჯოხა. ჯიგარია. ჯიგარი ნანათე. მათე, შევარდი ახლოსი ხარ. მოთხარ ბაგო. აკურატე, აკურატე, მათე შევარდი. მე ნუ ვიყურე. აკურსი გმიდან შემოა. აი, სანდრო, აქ იყავს. მოძრაობა, მოძრაობა, ლუკა, დახა.
რამე იდა. დავა, დავა, ყულადღებით მაცაბა. დავა, დავა, ბაგულაძე არ მოვარდა. ათი არ დაეცა. დავა, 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 დავა. ოსე. ჩაბა, ერთიანი წინ ჯიგარი ხარ, რა კარგი ბიჭი ხარ. დავლაგდით, ეჯო ხა მიეხმარ, ისე ჩვენია. ბაგურეთი ორი. ბაგურაძე დაიხიე. ოჩახ, საბა. ჯოხა, ჯოხა ათიანი. გაელოდე მათი აქ იყო. ბაქოში არავინ არ არის. შედი კარებ. სანი. შედი. მადა ხარე? დიდი. გამოდი ჯოხა. დიდი. დიდი. გამოეთრი. ბაგურაძე, აი ზარი. გავიდა. კარგი ბიჭები. დიდი. კარგი იყო, მათე კარგი იყო, კარგი იყო ჯოხა. ოდო, ოდო, შორს ახარ, ოდნა მოიწიე კიდე რა. აი, ოდნა მოიწიე ლურთა. ხო, შეო, დააპაუ. ეგეც არა. ანა არის აბა, ანა არის. მოსე, არ უშვებ, მოსე. ოდო, ოდო, ჩიქი გარხა. არა. ოდო, ნა დააგდო. ოდო, კი არ გიბიჭი ხარ. აი, ვინარ შუაში, ვინარ ყავს? ე, მოსე. ადრა ხდება. იგი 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 გამოუშვა